მშვიდობის ეთერში ამთავარი ექვსზე მე ქეთი ბაჯანდირაძე ვარ. ახალგაზრდა ქალმა, რომელმაც სტიქიური უბედურების დროს ოჯახის 9 წევრი დაკარგა, ალაპარაკებას აანონსებს. მარიტა გუტაშვილი ამ დრომდე დაკარგული ორი ნათესავის პოვნას ელოდება. ტრაგედიის ეპიცენტრში 3 აგვისტოს მარიტას ოჯახის წევრები იმყოფებოდნენ, მათგან 7 დაიღუპა, 2 კი ეძებენ. რა აქვს სათქმელი უცნობია. ამბობს, რომ ტრაგედიის ადგილას სამძებრო ოპერაციის დასრულების შემდეგ ყველაფერზე ღიად ისაუბრებს. Irakli Vachi Beradze laparaka Mazda akhla is pirdapir etherši chagorteba. Irakli, ras ambobs shentan Marita Gutashvili? Ram tavari satkmeli aqs Marita Gutashvilis is jerjerobit am shekitqvs pasuxs artsems. Man ganzxadeba chota khnis tsin onis meriasdan gaaketam. Gloviare khali atskhadebs rom ojakhis or tsevs isev ezebs. Ponis shemde ki mzadaris medis shekitqvs upasuxos da dumili daarghios. Ras gulis khmobs Marita Gutashvili, ras satkmeli aqs mas da aqs tu ara pretenzia vinmestan is jerjerobit aghnishul shekitqvs pasuxs artsems. Qvela kartvels ძალიან დიდი მადლობა მხარში დგომისთვის და იმისთვის, რომ მამხნევებთ და დღემდე მართლა არ ვიცი. Ალბათ თქვენი გამხნევებითაც ვდგავარ ფეხზე, თორე ამდენ რამეს ერთად ვერ გადავიტანდი. დღემდე მე-12 დღეა სტიქიის მოხდენის შემდეგ, სამში მოხდა სტიქია, დღეს არის 15. წეღან დავხედე ტელეფონს, თორე დღები მაქვს არეული. ჯერ კიდევ ვეძებ კოტე მაისურაძეს და ჯერ კიდევ ვეძებ ანასტასია დუდაშვილს, რომლებიც არიან დღემდე დაკარგულები. როგორც ახლა მე გულში მყავს, ისე მინდა, რომ ყველა ვიპოვნო და მოვიყვანო სახლში. ძალიან გთხოვთ, მომეცით დრო, სანამ ვიპოვი კოტეს და სანამ ვიპოვი ანასტასიას. დანარჩენ კითხვის ნიშნებზე, რაც თქვენ თითქოს ფიქრობთ, რომ არ ვიტყვი ან ვიმემაჩუებს, შანსი არ არის. ბოდიში, როდესაც იყოს ვიძახი, მაგრამ შანსი არ არის. მე ვიმემ და რამემ გამაკაოს ყველა დეტალს. Მე თვითონ მოგიყვებით შოვის ისტორიასაც, განვითარებულ მოვლენებსაც, მიმდინარე მოვლენებსაც, ყველაფერს აბსოლუტურად. უბრალოდ მე პირადად არ მაქვს დრო და ენერგია იმდენი, რომ მე ხა დაკარგულ ორ წელს კიდევ ვეძებ, ჯერ კიდე სათხრელი მაქვს მიწა, რომ ამოვიყვანო ისინი და ჩემთან მყავდეს. ძალიან გთხოვ, გამიგეთ და დამელოდეთ, სანამ მექნება დრო თქვენამდე მოვიტანოთ ჩემი სათქმელი. Რაც შეეხება სტიქიის ზონაში არსებულ ვითარებას, მიწის მასის 90% უკვე შესწავლილი არის. სპეციალისტები ამბობენ, რომ მომდევნო ორი დღის განმავლობაში სრულად მოხდება მიწის მასის შესწავლა. ამ ეტაპზე სტატისტიკა უცვლელია: 25 გარდაცვლილი და 8 დაკარგული. ასეთია სტიქიის მე-13 დღე რაჭაში. Irakli Vachi Beradze საუბრობდა რაჭიდან პირდაპირ ეთერში. Გლოლაში გლოვა დღეს სოფო ბაკურაძე და გენადი სულთანიშვილი საგვარეულო საფლავებზე დაკრძალეს. სტიქიის შედეგად გარდაცვლილებს თანასოფლელები, ახლობლები, მეგობრები, ოჯახის წევრები სოფლის სკოლაში გამოემშვიდობდნენ. სამძიმარზე მისულები კიდევ ერთხელ იხსენებდნენ 3 აგვისტოს შემზარავი ტრაგედიის უმძიმეს წუთებს. Colegii ვართ. Albat, rastgola damtaro, masmere mușaops, ჩვენთან arăciule privi, ironeba. Ramici, dicam, didi, da, patara, stam, patara. Ei, uketil, șobile, sirti, si tu, gardami, sa roscolis, mas, albele, iro, iro, hasabul, bubis. Pentru șovi, om, tavari, da, glolistuis. Ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა, ძალიან ბევრი ჩვენი სოფლელი დაიღუპა და რა ვიცი, ალბათ ცხოვრებაში არ დაგვავიწყდება ეს ტრაგედია. ძალიან მძიმეა, სოფელი ვგლოვობთ. სოფელი მის შემდეგ უკვე აღარა ვართ. Უპასუხისმგებლო ხელისუფლების ამორალური და უზნეო განცხადებები. მეორე დღეა პოლიტიკური შეფასება, უმკაცრესი და უმწვასი პოლიტიკური შეფასებები კეთდება ქართული ოცნების ლიდერების ბინძურ კამპანიაზე სტიქიას გადარჩენილი ადამიანების წინააღმდეგ. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლებას ეშინია ტრაგედიის თვითმხილველების, ეშინია ჭირისუფლების და გამაოგნებელი თავდასხმი ცნილობენ გაექცნენ საკუთარ პასუხისმგებლობას. ოპოზიციის კრიტიკას ისევ თავდასხმით ხობენ ქართულ ოცნებაში და მათი ლიდერების განცხადებების გამართლებას ცდილობენ. როდესაც
შენ თვითონ აკეთებ იმას, რომ აი ამ ტრაგედიით სარგებლობდა. აი 2-3 დღის წინ თქვი, მე აი ვარ ყველა ჭირისუფლები და ამ დროს არასამთავრობო სექტორი ზოგიერთი და ზოგიერთი რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენელი ამით სარგებლობს და ტყუილებს ავრცელებს და პირდაპირ დეზინფორმაციის ცეცხლს უხსნის საზოგადოებას, 2 დღის თავზე მე ედავება ირაკლი კობახიძეს, რომ გადარჩენილებს რატო ებრძვის. ეს არის სპეკულაციის შემადგენელი ნაწილი. ირაკლი კობახიძე პირველივე დღეებიდან იქ იყო და მისი სახენახა ყველა მთელმა საზოგადოებამ ტყუილები და დეზინფორმაციების ცეცხლიო გაიხსნა. ბოდიში მოიხადა ვინმე მამაზე? გუბდებოდა თურმე წყალი და არ შეატყობინეს არავის და ასე შემდგო. რაჭოლემა კი არა, იმ ადამიანებმა, პოლიტიკოსებმა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა გაგაბრძანდებოდნენ. წაგებული ხართ 1-0. კობახიძე არის კრიმინალი, თავის პოლიტიკურ გუნდთან ერთად, და როგორც ყველა კრიმინალი, ის რა თქმა უნდა გაურბის თანაშაულის სცენას, ის გაურბის პოლიტიკურ პასუხისგებლობას, მათ შეძლეს და თავს დაესხნენ დაზარალებულებს, მათ შეძლეს და სცადეს, რომ თანაშაულის სცენა წარმოადგინონ ის თითქოს არაფერი არ მომხდარა და ისინი ახლა უბრალოდ ცდილობენ იმას, რომ მოწმეებს დაესხან თავს, დაზარალებულებს, გადარჩენილ დაზარალებულებს დაესხან თავს და ამით ცადონ მშრალად გამოძრომა ამ ძალიან მძიმე და შემზარავი ამბიდან, საიდანაც ვიმეორებ ისინი ვერ გამოძრობიან. ყველა ეს ადამიანი, რომელიც არის გმირი, ან რომელიც არ ჯდება უბრალოდ სისტემის ასე ვთქვათ ხასიათში და სისტემის მიერ შექმნილ ასე ვთქვათ რეალობაში, არის პერი ამ სისტემისთვის. ამიტომაც არის, რომ თუნდაც უკრაინაში მებრძოლი ქართველები შოვის ტრაგედიის დროს ის ადამიანები, რომლებმაც მართლა გმირობის მაგალითი აჩვენეს ხალხს ამ მძიმე დროს, ყველა ესეთი ადამიანი არის საძულველი ოცნების სისტემისთვის, წარმოადგენს საფრთხეს, მათ არანაირი წითელი ხაზები არ გააჩნიათ, ყველაფერს გაამართლებენ და ყველაზე დიდ სიწმინდეებსაც შეეხებიან, ოღონ თავიანთ ძალაუფლება შეინარჩუნონ და ის ნარატივები გაავრცელონ, რომელსაც ბატონის ჩასახებთ. დააგვიანა თუ არა ხელისუფლებამ, შეიძლებოდა თუ არა მასშტაბის ტრაგედიის თავიდან აცილება იყო, თუ არა შესაძლებელი უფრო სწრაფი რეაგირება და კრიზისის უფრო ეფექტური მართვა. ვისი გადაწყვეტილებით შეჩერდა ღამით სამაშველო სამუშაოები? ნაციონალური მოძრაობა ვახტანგ გომელაურს პარლამენტში იბარებს. ოპოზიცია საინტერესებს ყველა კითხვაზე დეტალური პასუხი იმ მაღალ ჩინოსნისგან, ვინც უშუალოდ არის ჩართული და პასუხისმგებელია შოვში განვითარებულ პროცესებზე. ოცნებას კი შინაგან საქმე და მინისტრთან კითხვები არ აქვს. ხელისუფლებას და რა თქმა უნდა არც მინისტრს არ აქვს არანაირი ასე ვთქვათ სურვილი, რომ საზოგადოებას მიაწოდოს ინფორმაცია კიდევ ერთხელ, რამდენჯერაც ეს საჭირო გახდება. რა თქმა უნდა მინისტრი მოვა ინტერპელაციაზე და ყველა საკითხზე ამოუწურავ პასუხს გასცემს, თუმცა უნდა ითქვას ისიც, რომ ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით საზოგადოებას ხელისუფლების მხრიდან უკვე აქვს ამოუწურავი პასუხები დაცემული. შეიძლება საკუთარ მინისტრს აფერიერებს დასამალი ამ შემთხვევაში, ის და მისი უწყება ძალიან მაღალ დონეზე იდგა და დგას და სამომავლოდაც ასე იქნება, როგორც სამაშველო სამსახურის თვალსაზრისით, ისე ნებისმიერი სხვა მიმართულებით. ამიტომ პარლამენტში მოსვლა ვახტანგ გომელაურს არასდროს არ ქონია პრობლემა არც კითხვებზე პასუხების გაცემის და ასე შემდგომ, და ამ შემთხვევაში ასე იქნება. სახელმწიფოს მთავარი პრიორიტეტი და საქმის სტრიქტური უბედურებების დროს არის რისკის მინიმუმამდე დაყვანა და ჩვენ უნდა მივიღოთ პასუხი კითხვაზე, რამდენად შესაძლებელი იყო ჯერ პრევენციული სამუშაოები იმისთვის, რომ სახელმწიფოს წინასწარ ცოდნოდა სტიქიასთან დაკავშირებით, რამდენად დაგვიანებული იყო ან იყო თუ არა დაგვიანებული შემდეგ უკვე სამაშველო სამუშაოები და რატომ დაიწყო ის 3 საათის დაგვიანებით? საპარლამენტო ბერკეტები გამოსაყენებელი გვაქვს და ჩვენ ამ საპარლამენტო ბერკეტების გამოყენება დავიწყეთ ამ ტრაგედიის მოხდომიდან რამდენიმე დღეში, ათობით კითხვით მიუმართეთ ცალკე პრემიერ-მინისტრს და ცალკე შინაგან საქმეთა მინისტრს. მინისტრის ბოლოდროულად დღეების განცხადებამ კიდე უფრო გაამყარეს ამ კითხვების ლეგიტიმურობა, კიდე უფრო მეტი ეჭვი გააჩინეს, რომ თვითონ მინისტრი და სამინისტროს ხელმძღვანელობა არაადეკვატურად მოქმედებენ, არასაკმარისი იყო მათი ჩართულობა. პირველივე დღეებში მოითხოვა პროკურატურისგან გამოძიების დაწყება. მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ შესაბამის უწყებებში გავგზავნეთ 25 სადეპუტატო შეკითხვა. ჩვენ მხარს დაუჭერთ საქართველოს პარლამენტში დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიციატივა.
როგორ გახდა ირაკლი ღარიბაშვილი მთავრობაში მეორედ მოსვლამდე თაღლითობაში მხილებული კომპანიის მრჩეველი, რა კავშირი აქვს მას საერთაშორისო სკანდალში გახვეულ ჩინურ კომპანიას ETF-თან და რა საქმიანობდა ეს კომპანია საქართველოში? სკანდალურ სტატიას რადიო თავისუფლება აქვეყნებს. ირკვევა, რომ ღარიბაშვილმა სანამ მთავრობაში თავდაცვის მინისტრად დაბრუნდებოდა, წელიწად ნახევარი იმუშავა ჩინური კომპანიის მრჩევლად, ის ევროაზიური მენეჯმენტ ჯგუფის რეგიონული პროექტების მართვის კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს მრჩევლად 2018 წელს დაინიშნა. ამავე სტატიის მიხედვით, კომპანიას, რომელმაც მილიარდობით დოლარის გარიგებები დადო მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში, მათ შორის აღმოსავლეთ ევროპისა და აფრიკის ქვეყნებში, სინამდვილეში ფინანსური პირამიდა ჰქონდა აწყობილი. კორპორაციის დამფუძნებელი 2018 წლიდან, მას შემდეგ რაც ჩინეთში მის წინააღმდეგ საქმე აღძრეს, გაუჩინარებულია. კომპანია ფლობდა ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის მთავარ წილს. CFC-ს გაკოტრების შემდეგ კი საქართველოში მისი აქტივები ბიძინა ივანიშვილთან დაახლოებულ ბიზნესმენთან, ვანო ჩხარტიშვილთან დაკავშირებულმა კომპანიამ გადაიბარა. ნანი სისვაძე მუშაობს ამ სკანდალურ თემაზე და ის ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში პოლიტიკური შეფასებებით. გისმენთ, ნანი. კეთი მართველი, გუნდის ოპონენტებს არ უკვირთის რეალობა, რომელიც ჩვენ სწორედ რადიო თავისუფლების ჟურნალისტური გამოძიებით შევიტყვეთ. საუბარი არის იმაზე, რომ წელიწად ნახევრის განმავლობაში ირაკლი ღარიბაშვილი იყო ისეთი ჩინური კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს მრჩეველი, რომელიც თაღლითობაში არის მხილებული და მისი რამდენიმე წარმომადგენელი ახლა დღემდე ციხეში იმყოფება. მათ, ასე ვთქვათ, განახორციელეს სხვადასხვა ფინანსური პირამიდა, მათ შორის ევროპის ქვეყნებში, ისე როგორიც არის ჩეხეთი, და ასევე ჰქონდათ არაერთი ინიციატივა ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, ფინანსური პირამიდის სათავეში მყოფე პირების იდენტიფიცირება დასავლეთმა ძალიან მალე შეძლო. თუმცა ამ ხნის განმავლობაში, როგორც ირკვევა, ამ კომპანიასთან ირაკლი ღარიბაშვილი თანამშრომლობდა და სწორედ მას და ქართული ოცნების ხელისუფლებას უკავშირდება ის, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სტრატეგიული ობიექტი ფოთის ინდუსტრიული ზონა ამ კომპანიასთან თანამშრომლობის შედეგად გადაიბარა ჩინურმა მხარემ, გაფორმდა იქ არაერთი ხელშეკრულება. თუმცა ჩვენთვის ამდენი წელი გავიდა და დღემდე უცნობი არის, თუ კონკრეტულად რა საქმიანობს ფოთის ინდუსტრიული ზონა. მართველი გუნდის ოპონენტებს, ექსპერტებს ეჭვიაქვთ, რომ როგორც ჩინური კომპანიები, ასევე საქართველოს მაღალჩინოსნები, ქართული ოცნების მაღალჩინოსნები, მათ შორის ვანო ჩხარტიშვილი და ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებული კომპანიები, ეგრეთ წოდებულ ფულის გათეთრებას ეწეოდნენ ამ ფოთის ინდუსტრიულ ზონაში, ვინაიდან ის არ რეგულირდება კანონმდებლობით და შესაბამისად არის გათავისუფლებული ყველა გადასახადიდან. ასე რომ მართველი გუნდის ოპონენტები ამბობენ, რომ ახლა ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის დამყარება არის კიდევ ერთი ნიშანი იმისა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება და კონკრეტულად ღარიბაშვილი აპირებს, რომ საქართველო სრულად დაუქვემდება რუს-ჩინურ ინტერესებს. წლების განმავლობაში, როდესაც ღარიბაშვილი პრემიერ-მინისტრობიდან გადააყენა ბიძინა ივანიშვილმა პირველ ჯერზე, წლების განმავლობაში ფაქტიურად პენსიას იღებდა ჩინური კომპანიისგან, ხო? ძალიან მრავალ ათეულ ათას დოლარის განაზღაურებას ყოველთვიურად. ამიტომ, რა თქმა უნდა, მას აქვს ეს კავშირები და ამიტომ სულ არ გამიკვირდება ეხა ღარიბაშვილი ივანიშვილის რეჟიმისგან, რომ რაღაც კორუფციულ გარიგებასთან ქონდეს საქმე. ეს ერთი. მეორე, ზოგადად ჩინური კომპანია და ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობა ცალკე თავსატეხია ქვეყნისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის ჩვენ სტრატეგიულ ინტერესთან, რაც არის ევროკავშირში გაწევრიანება, ნატოში გაწევრიანება. ცხადია, არის ძალიან დიდი კითხვის ნიშნები ინტერესთა კონფლიქტთან დაკავშირებით, მის უმეტეს ისეთი ხელისუფლებისთვის, რომლებიც არის სრულად აგებული ნეპოტიზმზე და კორუფციაზე. შესაბამისად, ძალიან ბევრი საკითხია შესასწავლი რიკოთის მშენებლობასთან დაკავშირებით, ბევრი საკითხია შესასწავლი უსაფრთხოებითი გარემოზე ზემოქმედების შეფასების თვალსაზრისით და ჩვენ მოვითხოვთ საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობას იმისათვის, რომ ჩვენი მომავალი, ჩვენი შვილდების მომავალი და ჩვენი უსაფრთხოება იყოს დაცული და გამოვლინდეს ყველა ის დარღვევა, რასაც ადგილი ჰქონდა მთელი ამ ხნის განმავლობაში. საქართველოში მე ვარ მომხრე, რომ მოხდეს რეგულაციები იმის, რომ ადამიანებს არ ქონდეთ იმის შესაძლებლობა, ყოველ შემთხვევაში მოლოდინი მაინც ქონდეთ, რომ პასუხს აგებენ, რომ დეზინფორმაციებზე პასუხს არავინ არ მოსთხოვს. ესე მარტივად
თქვა ასე პირად რომ მაგალითად ესეთ ეს კომპანია ან პიროვნება ან მედია საშუალება ან რომელიმე პოლიტიკური პარტია არის ამაში მხილებული და ეხა დადექით და თქვენ ამტკიცეთ რომ არ არის ესე ეს არ არის სწორი არც ერთი ფაქტი და მტკიცებულება იმისა რომ რაიმე იქ დარღვევებით ხდებოდა და ამ კომპანიებს ქონდათ რაიმე დარღვევები ან აქ ან უცხოეთში ამის ფაქტები უბრალოდ არ არსებობს ერთი არის მტკიცებად ცდილობს მართველი გუნდი ახლა და მეორე რაზე მეტყველებს ფაქტები და ფაქტები არის უამრავი და დადასტურებული რომ სწორედ ამ კომპანიასთან ოფიციალურად ჰქონდა ირაკლი ღარიბაშვილის კონტრაქტი გაფორმებული და ის იყო მრჩეველი ამ კომპანიისა რომელმაც არაერთი სახელმწიფო რთულ ეკონომიკურ მდგომარეობაში ჩააგდო იქ ამოქმედა ფინანსური პირამიდები და სახელმწიფო დონეზე ამოქმედა კორუფცია აქედან გამომდინარე მართველი გუნდის ოპონენტებს ეჭვი არ ეპარებათ რომ ირაკლი ღარიბაშვილიც ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის შემდეგ სწორედ ასეთი კორუფციული ქმედებებით და სქემებით აპირებს საქართველოს ეკონომიკის მართვას. Nani Sisoadze საუბრობდა პირდაპირ ეთერში მადლობა Nani. Საპენსიო სააგენტოს ინიციატივა უკვე ამოქმედებულია მოქალაქეების საკუთარ დანაზოგზე გადაწყვეტილებას თავად მიიღებენ. Ანუ რამდენად მაღალი რისკი შემცველი იქნება ფულის დაბანდება, შეთავაზებულ პაკეტებს თავად აირჩევენ. გადაწყვეტილებისთვის მათ ვადა 6 სექტემბრამდე აქვს, თუმცა მთავარი არხის მიერ ჩატარებულმა გამოკითხვამ აჩვენა, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ინფორმირებული არ არის და მათთვის ამ სიახლის შესახებ არაფერია ცნობილი. Ზრდის თუ არა ეს ცვლილება დაგროვებული თანხის დაკარგვის ალბათობას. ნინო გიგაური ჩაგორთება ამ თემით პირდაპირ ეთერში გისმენთ ნინო. Ახლა საპენსიო დანაზოგის საბოლოოდ დაკარგვის ალბათობა ამ ცვლილებებით გამოდის რომ იზრდება. აქამდე საპენსიო დანაზოგის თანხა ნაკლებ რისკიანი ინვესტირების პორტფელში ხდებოდა. ახლა კი სქემას უკვე დაემატა მაღალ რისკიანი და საშუალო რისკიანი ინვესტირების შესაძლებლობებიც უფრო გასაგებად რომ ავხსნათ ის თანხა რომელიც მოქალაქეებს ხელფასიდან ეჭრება და საპენსიო ფონდში დაგროვების მიზნით ირიცხება, სახელმწიფო ამ თანხას განკარგავს მოგების მიღების მიზნით და ამ თანხით ახდენს ინვესტირებას სხვადასხვა ბანკში, კომპანიაში, დიდ თუ პატარა კომპანიებში. მოქალაქეს, რომელსაც უგროვდება საპენსიო დანაზოგი, ახლა უკვე შეუძლია თავად მიიღოს გადაწყვეტილება. ეს დანაზოგი სად დააბანდოს სააგენტომ, სულ სამი პორტფელია შეთავაზებული, ანუ სამი არჩევანი აქვთ მოქალაქეებს, სააგენტოს მის უფლებას მათი ფული ინვესტირდეს მაღალი რისკის შემცველ პორტფელში, რაც ნიშნავს, რომ თანხის დაკარგვის ალბათობა ამ შემთხვევაში დიდია, თუმცა დარიცხული სარგებელიც უფრო მაღალია. ასევე შეუძლიათ აერჩიონ საშუალო რისკის შემცველი პორტფელი, აქ შედარებით ნაკლებია რისკი წარუმატებელი ინვესტირების და შესაბამისად მოგებაც ნაკლებია და ბოლოს დაბალრისკიანი პორტფელი, სადაც თანხა მაქსიმალურად სანდოდ ინვესტირდება, დანაზოგის დაკარგვის შესაძლებლობა დაბალია და შესაბამისად დაბალია მოგების წილიც. 6 აგვისტოდან შეუძლიათ მოქალაქეებს გააკეთონ არჩევანი, უნდა მივიდნენ იუსტიციის სახლში ამისათვის და შეავსონ განაცხადი ან ონლაინ გააკეთონ არჩევანი. ვიდეო ინსტრუქცია უკვე განთავსებული არის სააგენტოს ვებგვერდზე, თუმცა რამდენად ხელმისაწვდომია ის ყველა ადამიანისთვის და რამდენად ხელმისაწვდომია ზოგადად ამ ცვლილების შესახებ ინფორმაცია, სწორედ ეს არის საინტერესო, არის თუ არა ხალხი ინფორმირებული ამის შესახებ, რათა გააკეთონ არჩევანი. დღეს გამოკითხეთ მოქალაქეები და უმეტესობა ამბობდა, რომ ცვლილების შესახებ არ სმენია. ამის შესახებ არ გვაქვს ინფორმაცია. Ნამდვილად, ანუ სად დააბანდოს სახელმწიფომ ესეთი რაღაცა ნამდვილად არ ვიცი და არ მსმენია. არა, არ მქონია. არაფერი არ იცი. არა. რომ შეგიძლიათ რომ თქვენ თვითონ მიიღოთ გადაწყვეტილება. არა, არ მომისმენი, არ მქონდით აი სამბავი. ამ მომენტისთვის ანუ თქვენგან გავიგე, სავარაუდოდ ახალი ამბავი არის, ან შეიძლება მე არ ვიცოდი უბრალოდ. ინფორმაცია საერთოდ არ აქვს, არ ვიცოდი. არ იცოდით ამის შესახებ. არც მესეჯი მოგცვლიათ, არც ტელეფონი. ყოველ შემთხვევაში დიდი ინფორმირებული არ არიან გონი ხალხი მაინც. არაფრის. არც ტელევიზიით ხსმენ. არა, არა. სააგენტო არის გასაოცრებელი, ეზეთ რისკებს სახელმწიფო არ უნდა იღებდეს თავის თავზე. ხო, ზოგადად ამ სიახლის შესახებ, აი გაიგეთ. არა, მე არ ვსმენ. არც მესეჯი მოგცვლიათ. არა, არა. ფინანსისტები ამბობენ, რომ ძალიან რთულია ამ სქემის მოქალაქეებისთვის ახსნა და სრულყოფილი ინფორმაციის მიტანა მათთან და ამავდროულად არის უმნიშვნელოვანესი, რომ ყველა ადამიანმა ზუსტად იცოდეს სად მიდის მათი ფული. საპენსიო სააგენტოს წარმომადგენელი დღეს ამბობდა, რომ საინფორმაციო კამპანიები აქტიურად მიმდინარეობს და ცდილობენ ყველა მოქალაქეს გააგებინონ, რას ნიშნავს მაღალრისკიანი, საშუალო რისკიანი და დაბალრისკიანი ინვესტირება, რა სარგებელი და რა საფრთხეები ახლავს თითოეულ მათგანს.
რომ აუცილებელია ადამიანებისთვის გასაგებენაზე იყოს მომზადებული. ზოგ მოქალაქე შეიძლება საერთოდ არც ევალება და არც ესმოდეს რა არის განსხვავება ბონდსა და აქციას შორის მაგალითად, მაგრამ ამისთვის აუცილებლად უნდა იყოს შესაბამის საშუალება სახელმწიფოს თუ დანიშნულყოფილი, რომ დეტალური მოქალაქისთვის გასაგებენაზე იქნეს მიწოდებული ინფორმაცია, ეს აუცილებელია. აი ძალიან ვიწრო წრეში დაკვირვებით, ესეთ შეგრძნება მაქვს, რომ თითქოს ახსნა განმარტება აკლია ამ ყველაფერს საპენსიო სააგენტოს მხრიდან. მეტი რისკი ნიშნავს იმასაც, რომ შეიძლება საერთოდ დაგვარგოთ დანაწოკი. მონაწილეები, რომლებიც 40 წლამდე ახალგაზრდები არიან, ისინი ხვდებიან მზარდ პორტფელში, ანუ ასე ვთქვათ, მაღალ რისკიან საინვესტიციო პორტფელში, 40-დან 50 წლამდე მონაწილეები ხვდებიან საშუალო რისკიან პორტფელში და 50 წლიდან ზევით მონაწილეები, ანუ რაც უფრო ახლოს არის საპენსიო ასაკთან მონაწილე, ხვდება უფრო სტაბილურ, ანუ დაცულ, ანუ ნაკლებად რისკიან პორტფელში. ანუ ჩვენ დავიწყეთ რაღაც ესეთი კამპანია, ხო, ანუ თითოეულ საინვესტიციო პორტფელზე განმარტება დავდეთ, ანუ საიძე დავდეთ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, სოციმედიაში ვაქტიურობთ, აი ეს ვიდეო თუ რეალი გამოქვეყნეთ მონაწილემ როგორ შევაიჩოს. ეს იყო რაღაც აი ამ პერიოდზე, ხო? Ну ცუდი პერიოდის დაგვემთხვა აგვისტო. თუმცა ეს კამპანია ეს არის რაღაცა დროებითი ან მონაკვეთური, ხო? ეს გაგრძელდება პერმანენტულად. 6 აგვისტოდან შევიდა ცვლილება ძალაში და სწორედ ამ დროიდან შეუძლიათ მოქალაქეებს გააკეთონ არჩევანი, სად ინვესტირდეს მათი ფული და ბოლოვადა არჩევანის გაკეთების არ იყო 7 სექტემბერი და როგორც გითხარით, ორი გზა არსებობს იმისათვის, რომ არჩევანი გააკეთონ მოქალაქეებმა, უნდა მივიდნენ იუსტიციის სახლში და შეავსონ განაცხადი, ან უკვე ონლაინ შეავსონ ეს განაცხადი. მადლობა ნინო გიგაური, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Რუსმა ოკუპანტებმა ქალაქ ხერსონის დაბომბვა დაიწყეს. მთელი ოლქის ტერიტორიაზე საჰაერო განგაშია. უკრაინაში სრულ მასშტაბიანი შეჭრის დაწყებიდან ხერსონი რუსი დამპყრობლების კონტროლის ქვეშ იყო, თუმცა გასული წლის შემოდგომაზე უკრაინელმა ძალებმა ქალაქის გათავისუფლება შეძლეს. დღეს დილით საჰაერო განგაში იყო და აფეთქებების ხმა ისმოდა ლვოვშიც. რუსები საცხოვრებელ სახლებს დაესხნენ თავს. დაზიანებულია კერძო სახლები და სხვადასხვა ნაგებობებიც. სარაკეტო თავდასხმის შედეგად საცხოვრებელი კორპუსის ზედა სართულებზე ხანძარი გაჩნდა. მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია არ გავრცელებულა. თავდასხმა მოხდა ქალაქ ლუცკის საცხოვრებელ კორპუსზე, სადაც 3 ადამიანი დაიღუპა. რაც შეეხება ფრონტის ხაზს, გასული დღე ღამის განმავლობაში უკრაინის თავდაცვის ძალები შეტევებს მელიტოპოლის და ბერდიანსკის მიმართულებით ახორციელებდნენ. დღეს დილიდან ვარ დონეცკის ოლქში, ჩვენი საბრძოლო ბრიგადების პოზიციებზე. ქონდა პატივი დამეჯილდოებინა საუკეთესოები. მადლობა გადამეხადა ყველასთვის, თითოეული ბრიგადისთვის, გამბედაობისა და უკრაინისთვის მიღწეული შედეგებისთვის. ყოველთვის არის საერთო სურათი, არის დეტალური ანგარიშები თითოეულ მიმართულებაზე, თითოეულ ბრიგადაზე, მაგრამ მნიშვნელოვანია უშუალოდ მეომრებთან საუბარი ადგილზე. დღეს ჩვენ ქონდა გულწრფელი საუბრები ჩვენს შეტევით პოტენციალზე, მეთაურების შესაძლებლობებზე, იმაზე თუ რა არის და როგორი უნდა იყოს ეს შესაძლებლობები. მნიშვნელოვანი თემაა თუ როგორ შეუძლიათ მეთაურებს თავიანთი პერსონალის მართვა, მეომრების მოტივაცია, მეომრების მომზადება, ქვედანაყოფების დაკომპლექტება. უკრაინაში რუსმა ჯარისკაცებმა თურქულ სატვირთო გემს ცეცხლი გაუხსნეს, შემდეგ კი მის ბორძე ავიდნენ და გაჩხრიკეს. გამოცემა უნიანის ვიდეო კადრებში არჩანს სროლის მომენტი, თუმცა დაფიქსირებულია რუსი ჯარისკაცი, რომელიც ხრეკას ასრულებს და ვერტფრენში ადის. რუსეთის შავი ზღვის ინიციატივის შეთანხმებიდან რამდენიმე დღის წინ გავიდა მოსკოვში ამბობენ, რომ ნებისმიერი გემი, რომელიც უკრაინის პორტიდან გამოვა ან მისი მიმართულებით იმოძრავებს, სამხედრო სამიზნედ ჩაითვლება. დასავლეთი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ უკრაინაში კონფლიქტი გააფართოვოს და მასში ახალი ქვეყნები ჩართოს. ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტმა საერთაშორისო უსაფრთხოების კონფერენციაზე ისაუბრა. მისი თქმით, რუსეთი მხარს უჭერს მრავალპოლუსიან მსოფლიო წესრიგს, რომელიც დაფუძნებულია საერთაშორისო სამართლის პრინციპებზე. გასულ კვირას რუსული და უცხოური მედია საშუალებები აქტიურად წერდნენ პუტინის მკვეთრად გაუარესებული ჯანმრთელობის შესახებ. მისი დღევანდელი გამოჩენაც შესაძლოა კრემლში არასასურველი спекуляციების თავიდან ასაცილებლად გადაწყვეტეს. Страны члены НАТО продолжают наращивать НАТОს წევრი ქვეყნები აგრძელებენ შეტევითი შესაძლებლობების განვითარებას და მოდერნიზებას. ცდილობენ სამხედრო დაპირისპირების გარე სივრცეში და საინფორმაციო სივრცეში გადატანას და ზეწოლის სამხედრო და არასამხედრო საშუალებების გამოყენებას. საით მიუყვართ ცეცხლზე ნავთის დასხვის ამ პოლიტიკას, ნათლად ჩანს უკრაინის მაგალითზეც. ნეონაცისტურ რეჟიმში მილიარდობით დოლარის ჩადებით მისთვის აღჭურვილობის იარაღის
საბრძოლო მასალის მიწოდებით, მისთვის სამხედრო მრჩევლებისა და დაქირავებული ჯარისკაცების გაგზავნით ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ კონფლიქტი კიდევ უფრო გაღვივდეს და მასში სხვა სახელმწიფოების ჩაერთონ. Რუსეთის ქალაქ ხანტი-მანსისკის ნავთობის საბადოზე აფეთქება მოხდა, დაიღუპა ორი ადამიანი. სამედიცინო დაწესებულებაში სხეულის 70%-ის დამწრობით 4 ადამიანი გადაიყვანეს. აფეთქების შემდეგ გაჩნდა ხანძარი, მომხდარის მიზეზი უცნობია. Რუსეთის კიდევ ერთ ქალაქში კი ქარხანა მიკრონის ტერიტორიაზე საბჭოთა დიქტატორის იოსებ სტალინის ძეგლი გახსნეს. სტალინის ძეგლი ფონდ რუსკი ვიციაზისა და ქარხნის კოლექტივის დახმარებით შეიქმნა. მონუმენტის სკულპტორი მიხეილ კრასილნიკოვია. იოსებ სტალინი საბჭოთა კავშირის ლიდერი 1924-43 წლებში იყო. ის კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე სისხლიან დიქტატორად ითვლება. Დონალდ ტრამპს 2020 წელს ჯორჯიის შტატში არჩევნებში ჩარევის საქმეზე ბრალი 51 მუხლი წაუყენეს. BBC-ს ინფორმაციით, შეერთებული შტატების ექს-პრეზიდენტის გარდა ბრალდებულთა სიაში არიან მისი ყოფილი ადვოკატი, თეთრი სახლის შტაბის ყოფილი უფროსი, თეთრი სახლის ყოფილი ადვოკატი, იუსტიციის დეპარტამენტის ყოფილი თანამშრომელი და სხვები. სასამართლოს მასალების თანახმად, ტრამპს პოლიტიკური მოსყიდვა და სხვა მრავალი შეთქმულების მოწყობა ბრალდება. Vulcan Etna სამოფრქვევის გამო სიცილიაში ქალაქ კატანიაში ავიარეისები გაუქმდა, ქალაქში მოტოციკლეტები და ველოსიპედებით გადაადგილება ორი დღით აიკრძალა, ქუჩები ფერფლითაა დაფარული. ავტომობილების მძღოლებს მოუწოდებენ არაუმეტეს 30 კილომეტრის საათის სიჩქარით იმოძრაონ, რადგან გაზრდილია ავტოსაგზაო შემთხვევებიც. ეტნა ყველაზე მაღალი აქტიური ვულკანია ევროპაში. Ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. ნახვამდის.